გიორგის უხიტაშვილთან მოვედით დღეს სტუმრად, უნდა გავიგოთ ამ ეტაპზე რითი არის დაკავებული, რას აკეთებს. Წამო, გავიგოთ. აშრდილები სულთან დაგდე, სულ შენთან მუსიკასთან ერთად გავჩიტი სავარაუდოდ, იმიტომ რომ არ მახსოვს როდის დაიწყეთ ერთად ცხოვრება. 2 წლის რო ვიყავით კიმე და мама მღეროდით ერთად ორხმაში. ეგ რაც მე მახსოვს, მონდომოდ, რაც არ მახსოვს, გადმოცემით ვიცი, რომ ვიდრე საუბარს დაიწყებდი, ან მელოდიების კოპირება შემეძლო. მე ვარ მეხუთე გამარჯვებული ჯოსტარის 2008-ში და უბრალოდ მინდოდა გამომდინარე იქიდან, რომ ომი იყო ქვეყანაში. სურვილი მქონდა, რომ იმ კუთხიდან, რომელიც ყველაზე მეტად დაზიანდა და დაზარალდა, ეს არის შიდა ქართლი, ერთი ადამიანი ყოფილიყო, რომელიც რაღაცას იტყოდა, თუნდაც სიმღერით. შეიძლება პროტესტი იყო ან რაღაცის თქმის სურვილი, ავი, არ ვიცი, რაღაცა ბრძოლის მეთოდი იყო ალბათ. შეიძლება ვინმეს გაეცინოს ამაზე, მაგრამ მე მინდოდა, რომ იქიდან ერთ კაცი ყოფილიყო. ნუმიზმატიკი ვარ ზოგადად. მაგრამ ვაგროდ მონეტებს და რაღაც რაც გროდება მოკლედ მაგ მიდრე კლებო შევაგროყო და ხო და გიტარებს ვერ შევაგროვებ, იმიტომ რომ კარგი გიტარა ძვირია და მუსიკოსები ხდებიან. თუმცა ეს გიტარა ეს ფენდერი ჯაზბასი ალიკო ბერძენიშვილს იცნობს ყველა მუსიკოსი ალბათ ჩვენს ქვეყანაში და მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, ეს ჩემი ბევრი წლის მეგობარია მოკლედ და ეს ვიყიდე მისგან, ეს გიტარა 2007 წელი იყო, ან 6 აღარ მახსოვს, უფრო 7 წელი იყო. პოლ მაკარტნის კონცერტზე უნდა წასვლა. ჭირდებოდა ფული მოკლედ და მე ეს გიტარა მიყვარდა ძალიან. ამბეზეს მანძე ალეკო სულ მეუბნება იმ ერთ რაღაცას, რომ ადრე თუ გვიან მე მაგ გიტარას დავიბრუნებ. ჩემი სოლისტებს რა შეიძლება ხო? პერსონაჟი რომელიც რომელსაც მე ვასახიერებ არის ჩემგან რადიკალურად განსხვავებული ტიპი. ყველანაირად. და იმდენად სასაცილოა ჩემთვის ეს, რა და ყველაზე საწყენია ხომ როცა მე ამის გაიგივება ხდები. აი ეს დიმენდიერი ლომავასი ურმალაში რომ მოიგეთ იმის მე არ ყოფილვარ. კიდე წავდო. ეს არის ჩემი პირველი ალბომი რომელიც 2010 წელს გამოვიდა. მის მინიმე ასე ქვია. ხო, არ მიყვარს ეს გამოჭენებული ფოტოები და ამიტომ თავიდან ვთხოვე რომ არ ჩანდეთ ხომ ის ჩანდეთ ხო რა. ეს მე ვარ, რომ უწერო მე 9 წლის წინ მე უწერო. ხო, ეს არის და ძალიან კარგი მოკლედ ძალიან საყვარელი ალბომია. რომელიც სადებიუტო იყო და ბევრი კარგი ემოცია დატოვა ამა. განზე გადეკ მიეფარე ღრუბელს. ამ ეტაპზე ვარ თბილისის მერიის Big Band-ის სოლისტი უკვე 19 წელია. ვარ საქართველოს რადიოს პიკის საათის დილის პიკის საათის წამყვანი. მაქვს ჩემი ბენდი, ეს ბენდი ქვია. მიმყავს გარკვეულ ტიპის ღონისძიებები, მოკლედ დატვირთული ვარ სხვადასხვა კუთხით, ანუ ისე უსაქმურად არ ვარ. ჩემი მუსიკა არ არის კონკრეტული ერთი ჟანრის. ან ერთი მიმართულების. მე კომფორტულად ვქცნობ როგორც ჯაზში თავს. ფანკი მომწონს ძალიან, აი პოპი, რომელიც ძალიან რთული გასაკეთებელია პოპი. პოპ მუსიკა ზოგადად რთული სფეროა და ჩვენთან მაინც და მაინც პაპსას რო ახსენებენ, პაპსა მუსიკა, ეს პაპსოვიკები და რაღაცა ურთულესი გასაკეთებელი რომ რას ნიშნავს, რომ გამმარტოთ ეს. პოპ მუსიკა ხდება პოპულარული მუსიკა. პოპულარული გახდეს მუსიკა, უნდა გაარტყა რაღაც. მუსიკას უნდა ახდეს და ბედი თავისი, იღბალი უნდა ქონდეს და ბევრი რაღაცა ინგრედიენტია.